ძალიან მაგარი ამბავი მაქვს, ანტიცელულიტური სკრაბები დაბრუნდა, ისევ არის გაყიდვაში. დღეს აღმა სამსახურშიც ჩავიტან, შეგიძლიათ დღესვე შეუკვეთოთ, დღეს ვინც შეუკვეთავთ უკვე ხვალ მიიღებთ მისამართზე, ხვალ დილის საათებში ვინც შეუკვეთავთ, პირდაპირ ხვალვე მიიღებთ მისამართზე. ძალიან აგიტირებული და ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ელოდებოდა და ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, მე ველოდებოდი. ჯერ მასალის ჩამოსვლას დააგვიანდა ძალიან ბევრი რაღაცები კიდე შევცვალე, დავხვეწე და შეფუთვაც შეიცვალა. ეხლა ცოტა ხანში გაჩვენებთ ყველაფერს. მოკლედ შეგიძლიათ სკრაბები შეუკვეთოთ. აი ეხლა გაჩვენებთ. ესეთ შეფუთვებში გვაქვს უკვე. არის პლასტიკის შეფუთვა ჩვეულებრივი. ძალიან ესეთი კარგი ხარისხის პლასტმასის შეფუთვა არის, თვითონ ქილა კარგი ხარისხია და არანაირად ამ კურიერების გადამკიდედს მოკლედ არ მეშინია რომ დაზიანდება ან გაიხსნება, ასე შემდეგ, თავსახური ძალიან კარგად ეხურება. ხარისხი არის შეცვლილი, კიდევ რაც მთავარია შიგ თავსის და ბევრად უფრო დავხვეწეთ ფორმულა და ბევრად უფრო კარგი და ეფექტური იქნება, ვიდრე იყო აქამდე ხო ძალიან მაგარი იყო, ეხლა კიდევ უფრო კარგი იქნება და აი ესე სათითაოდ, ანუ ის რაც გასაყიდად გაეშვება, ყველა ესე იქნება სათითაოდ პაკეტში შემოსული, იმიტომ რომ ძალიან იმტვერება, როდესაც ღია სივრცეში გვიდევს და მოკლედ დაცული იქნება მტვრისგანაც. ძალიან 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 ველოდები, ეხლა ვისწანაც გავაგზავნი შეფასებებს და დიდი იმედი მაქვს რომ მომწერთ ყველანი ვინც გამოიყენებთ.